მოგესალმებით, შემოგარგებო ტაროს არხიდან, რომელსაც მიმდინარეობს პირდაპირი ჩართვა კითხვა-პასუხის რეჟიმში. ამჯერად ოღონდაც მხოლოდ დღევანდელ დღეზე შემეკითხეთ. ჯერ მხოლოდ რვა ვართ, რვანი ვართ არხზე და ველოდოთ აბა შემოსვლას. შემოგვემატონ ხალხი, კვირის პირველი დღეა, ორშაბათი დღე, ბედნიერი დღე თქვენს ასევე, ელენე, ნინო, დილა მშვიდობისა. მადლობა თქვენ, რომ შემოდიხართ, მისმენთ, მიყურებთ, მადლობა თქვენ ყველას, დილა მშვიდობისა. მანანა საინტერესებს, როგორი დღე მექნება დღეს? მანანა, იმისათვის რომ პასუხი მიიღოთ, ჯერ პირველ რიგში დალაიქეთ ქვემოთ პირდაპირი ჩართვა, მოიწონეთ და გიპასუხებთ. ეს იქნება ერთგვარი ენერგეტიკული გაცვლა, გამოცვლა ტაროსა და თქვენ შორის. WhatsApp-ში არ მომწეროთ, რამდენადაც მე ახლა YouTube-ით ვარ შემოსული და ცოტა ძნელი იქნება WhatsApp-იდან პასუხების გაცემა. მოიწონეთ მანანა, როგორი დღე მექნება დღეს? კარგით, აბა ვნახოთ მანანასთვის როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე. ბედნიერი დღე თქვენს, ია. მანანასთვის როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე? დღევანდელი დღე იქნება მშვენიერი, ძალიან კარგი, ენერგიული, მშვიდობიანი, რაც დაკავშირებულია ადამიანებთან ურთიერთობასთან, ოჯახთან. თქვენი ჯანმრთელობა ყოველმხრივ ძალიან მშვიდობიანი, რაღაცა ისეთი არგანი ამოვიდა თქვენთვის მანანა. შემდეგ ლალი, როგორი დღე მექნება დღეს? მოვიწონე ლალისთვის პასუხი. ლალის როგორი დღე ექნება ლალის? აბა ვნახოთ ლალისთვის რა პროგნოზი აქვს რაიდერს. აბა ვნახოთ როგორი დღე ექნება დღეს ლალის. როგორი დღე ექნება დღეს ლალის? ლალი, ნახეთ რაღაც საქმესთან მიმართებაში და თუ ვიღაცასთან მიმართებაში, შეიძლება ეს ურთიერთობაც იყოს, ცოტა უნდობლად ხართ, თავის ადგება არ გინდათ თვითონ, რაღაცას უკან იხევთ, მაგრამ ნუ გეშინიათ, შეგიძლიათ ნავიჯი გადადგათ და ჩაებათ აი ამ ურთიერთობაში თუ ამ საქმეში. ის უკვე სანახევროდ კი არა, უკვე მეტიც უკვე მიღწეული აქვს თქვენი მხრიდან, რაღაცა წარმატება არის უკვე მიღწეული. რაღაცა ბევრი რამე გაგიკეთებიათ თქვენ აი ამ რაღაცისთვის, რის მიმართაც თქვენ თავს იკავებთ. Ну, ალბათ ამისი საფუძველიც გაქვთ თქვენ, რატომაც იკავებთ თავს. დილა მშვიდობისა, ია. ბედნიერი დღე ქონოდეთ ყველას, დიახ. კეთილი ქალბატონო, კი მაგოთ. კითხვა მაქვს, როგორ განვითარდება პირადი დღევანდელ დღეს? აჰა. იასთვის, აბა ვნახოთ დღევანდელი დღე პირად ურთიერთობებში როგორ განვითარდება დღევანდელი დღე? პირადი ურთიერთობები დღევანდელი დღე. დღევანდელი დღე პირადი ურთიერთობები ლალისთვის. ლალი თუ ია? ერთი წამით შემე არ შემეშალოს. ია, აჰა. იასთვის დღევანდელი დღე პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით. აბა როგორ განვითარდება, როგორი იქნება დღევანდელი დღე? დღევანდელი დღე მცდელობა, თქვენი მხრიდან მცდელობა, რომ რამინაირად გაახანგრძლივოთ ეს ურთიერთობა. თქვენ ცდილობთ ყველანაირად. ამისთვის გაქვთ დიდი სურვილი. დიდი სურვილი. იცით, აქ პერსპექტივა არ ჩანს მაინც და მაინც, აქ უფრო ჩანს შეჭიდება, რომ რამენაირად გაიტანოთ აი ეს ურთიერთობა ისე, როგორც თქვენ გინდათ. Ну, ამისათვის კარგი იქნებოდა პერსონალური გაშლა, პერსპექტივაც რომ გამოჩნდეს. ჩვენ ვართ პირდაპირ ჩართვაში და მხოლოდ მოკლე-მოკლე პასუხების საშუალება მაქვს, ასეთი ეს არის, რა ქვია, ფორმატი, ასე ვთქვათ, პირდაპირი ჩართვა, რომ ყველას მინდა მოვასწრო, ყველას
დავუკმაყოფილო შეკითხვა, როგორ განვითარდება ჩემი და მისი ურთიერთობა. მოიწონეთ და გიპასუხებთ. მოიწონეთ, ჩემო კარგებო, ეს იქნება თქვენგან მადლიერების გამოხატულება აჩისთვის. აბა ვნახოთ აჩი როგორ განვითარდება თქვენი და მისი ურთიერთობა დღევანდელი დღისთვის. აბა ვნახოთ დღევანდელი დღის გადასახედიდან, აბა როგორ ხედავს რაიდერი თქვენ და მის ურთიერთობას. არ ხსევართ მხოლოდ 9. ეტყობა, მაინც ორშაბათი დღე მძიმე დღეა, კვირის პირველი დღე, ხალხი გარბის სამსახურებს სამუშაოზე და ცოტანი ვართ. დღევანდელი დღე და არა მარტო დღევანდელი დღე, დღევანდელი დღის გადასახედიდან თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს რაიდერი, აი ამ ურთიერთობას მშვიდობიანად, თითქოს რაღაცა მოიაზრება ოჯახის შექმნა, რაღაცა სერიოზული ურთიერთობა. აქაც სასურველია პერსონალური გაშლა, რომ პერსპექტივა ნამდვილად დავინახოთ ჩვენ, რამდენად პერსპექტიულია აი ეს ბედნიერი ოჯახის შექმნა. ფაქტიურად ეს არის 10-იანი მონეტების, აქ არის ოჯახის შექმნა, ნახეთ როგორი უძრავი ქონება, ტრადიციული ოჯახი, სიყვარული, მეგობრობა, მოკლედ აი რაღაცა ისეთი იდილიური სიტუაცია. მე ქართველი, გამარჯობათ, მე როგორი დღე მექნება? აბა ვნახოთ, მოიწონეთ და ლაიქეთ ქვემოთ და გიპასუხებთ. წერს ვინმე მე ქართველი. სახელიც რომ მიგეწერათ, კარგი იქნებოდა, რომ მოგმართავდით სახელით. როგორი დღე გექნებათ მე ქართველს? როგორი დღე ექნება? აბა ვნახოთ, როგორი პასუხი აქვს თქვენთვის რაიდერს. როგორი დღე იქნება თქვენთვის? ნებისმიერი პასუხისთვის იყავით მზად, ეს იქნება თქვენთვის გაფრთხილება. როგორი დღე იქნება თქვენთვის? თქვენთვის დღე იქნება ასეთი, თქვენ თვითონ დღევანდელი დღისთვის იქნებით რაღაცა ძალიან ფრთხილად, ძალიან დინჯად გაატარებთ დღევანდელ დღეს და დაკვირვებულად, წინ დახედულად. აი როგორ გითხრათ, არენდობით თითქოს თქვენს პარტნიორს, თქვენს ადამიანებს, ვისთანაც გაქვთ ურთიერთობა, უფრო დამკვირვებლის პოზიციაში იქნებით. ნინო, მოიწონე, მადლობ ნინო. რას მოიმოქმედებს დღეს პარტნიორი? აბა ვნახოთ, რას მოიმოქმედებს დღეს პარტნიორი. თქვენ იმყოფებით პირდაპირ ეთერში ტაროს არხიდან, რომელზედაც მიმდინარეობს პირდაპირი ჩართვა და დღის პროგნოზი. ნინოს აინტერესებს პარტნიორთან დამოკიდებულება დღეს როგორი იქნება? როგორი იქნება დღეს პარტნიორთან დამოკიდებულება? მისი პარტნიორთან დამოკიდებულება. აქ ამოვიდა პარტნიორი, რომელიც არის მოხიბლული, კი ბატონო, თქვენით მოსწონხართ, მაგრამ მაინც რო სანდო არ არის ეს პიროვნება, უფრო სწორად შეიძლება ეხლა ჩანს მისი გრძნობები და მართლაც აქვს გრძნობები თქვენს მიმართ, მაგრამ აი როგორც ესეთი გრძელვადიანი ურთიერთობა და დამოკიდებულება ცოტა საეჭვოა, ასე რომ დააკვირდით, ნუ აჩქარდებით. დილა მშვიდობის დღეს რა მელის თეონა? აბა ვნახოთ, თეონას აინტერესებს დღეს რა მოელის? თეონას აინტერესებს რა პროგნოზი, რა მოიჩქარის თეონასკენ? აბა ვნახოთ, რა მოიჩქარის თეონასკენ. რა მოიჩქარის თეონასკენ? თეონასკენ, აი ეს არის იმპერატრიცა დასტაში, ეს არის გამარჯვებული ქალი სიტუაციებში, ნუ აი ლიდერი, ასე ვთქვათ, სიტუაციები მის საკეთილდღეოდ და მის სასარგებლოდ რომ გადაწყდება და წარიმართება. ზოგადად დღე იქნება ძალიან კარგი და წარმატებული თქვენთვის. როგორ გამადლობა თქვენს, ასევე ელენე, მადლობა თქვენ და ტაროს. როგორ განვითარდება ჩემთვის მოვლენები უახლოეს დღეებში? უახლოესი დღეები არ ვიცი, დღის პროგნოზს გეტყვით თუ გინდათ, ელენე. უახლოესი დღეები, ეს უკვე პერსონალური გაშლის თემაა, ჩემო კარგო.
როგორც ხედავთ, მე ასეთ გაშლებს აღარ ვაკეთებ პირდაპირ ჩართვაში, ეს უფრო პერსონალური გაშლის თემაა. ელენესთვის დღის პროგნოზი როგორი დღე იქნება? რა მოიჩქარის დღეს, დღევანდელ დღეს როგორ ხედავს ელენესთვის? ელენესთვის. ელენე, ფინანსური საკითხები მოგვარდება თქვენ ცხოვრებაში, მაგრამ რაც შეეხება თქვენს პირადულს, მარტო გრძნობთ თავს. აი, რაღაც აი ესეთი აღწერა აქვს, აი ამ არგანზე ესეთი ინფორმაციას ატარებს. დილა, მშვიდობის თამუნა, მე როგორი დღე მექნებაო? თამუნას აინტერესებს. ერთი და იგივე შეკითხვები, გოგოებო და ვაჟებო და მამაკაცებო, არ მომწეროთ ერთი და იგივე შეკითხვები და არ მოახდინოთ ტაროს გამოცდა, რომ აი მოდი მე წეღან შევეკითხე და აბა ეხლა ისევ დავუსვა იგივე შეკითხვას, აბა რას მიპასუხებს? ასეთი რამე არ გინდათ. არ დაემთხვა კითხვით. შეიძლება დაემთხვეს, შეიძლება არ დაემთხვეს, მაგრამ დიდი ალბათობით არ დაემთხვა. ამიტომ 5-6 თვის მერე მჯობია რომ დაასვათ იგივე შეკითხვა. ესე იგი, სად გავჩერდით ჩვენ? თამუნას აინტერესებს, როგორი დღე ექნება თამუნას? როგორი დღე ექნება თამუნას? თამუნა, დღე, დღევანდელი დღე ჩანს აი ასეთი, რომ ფრთხილად გაიარეთ. აი ესეთი გაფრთხილება აქვს თქვენთვის. ტაროს რო ფრთხილად გაიაროთ სიტუაცია, რომელიც იქნება თქვენს ცხოვრებაში, რაღაც ესეთი შეიქმნება სიტუაცია, რომ ფრთხილად გაიაროთ. დღევანდელი დღე როგორი იქნება? ჩემთვის გავიგებ ახალ ამბავს. ხა, რაც შეეხება ამას, წერია ინგლისური შრიფტით, ამიტომ გადავალ ქართულ ტექსტებზე. რამდენიცაც ჩემი მოთხოვნა და არხის ადმინის მოთხოვნა, როგორც არხის ადმინის მოთხოვნა, რომ ქართულად წერეთ ქართული ტექსტები. ინგლისურად წერეთ ინგლისური ტექსტები და დიდი სიამოვნებით წავიკითხავ, მაგრამ ინგლისური ასოებით ქართული ტექსტების კითხვა არ მიყვარს და არ მომწონს. თვალები გრიხება სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით. მოვიწონე მისი ჩემდამი დამოკიდებულება. მადლობთ. აჰა, ნინოს აინტერესებს მისი ესე ჩაფიქრებული პიროვნებისა და მისი დამოკიდებულება დღევანდელი დღის გადასახედიდან. როგორ ხედავს რაიდერი? მე მგონი თქვენს ხედავთ რაც ჩანს აქ, ურთიერთობა, სიყვარული გრძნობები, ცოტა მინავლებისკენ მიდის, დასასრულისკენ და გადასახედია ეს ურთიერთობა. მე ქართულს უკვე ვუპასუხე, როგორი დღე მექნება დღეს? ლია. ხემ, ერთი და იგივე შეკითხვა ორჯერ, სამჯერ, ათჯერ არ გაიმეოროთ. თუ გახსოვთ, ამასინათ მე ასეთი ადამიანი, ასეთი პიროვნება, ასეთი გამომწერი სამწუხაროდ დაუბლოკე ჩემი არხიდან, მას 10 ჯერ ჰქონდა მოწერილი ერთი და იგივე შეკითხვა და ის მას უკვე წვდომა აღარ ექნება ჩემს არხზე. ძალიან დამწყდა გული, მაგრამ მიუხედავად ასეთი გაფრთხილებისა, მაინც მომწერა 10 ჯერ თუ 8 ჯერ. ასეთი მოწერები, ერთი და იგივე შეკითხვის მოწერა მე მიშლის ხელს მუშაობაში და აი ესეთი როიტყვიან ის გავატარე, რა ქვია, ერთგვარი დამსჯელი ჩემებური მეთოდი, ვისაც ძალიან მენანება, რა თქმა უნდა, თითოეული გამომწერი ჩემთვის ძვირფასია, მაგრამ ვერ შევასმინე და რა გამეკეთებინაა. ესე იგი, ლიას აინტერესებს როგორი დღე მექნება დღესო? აბა ვნახოთ. ლიასთვის დღევანდელი დღე. დღევანდელი დღე. ჩანაფიქრის ასრულების დღე. უფრო სწორად ნახეთ, როგორი რაღაც ამისთვის გაქვთ ენერგია, ინტერესი, მხნეობა, რომ თქვენს მიზანს მიაღწიოთ. ძალიან ისეთ მიზან მიმართულად. აბა როგორ მყავს ლამაზი ქალბატონაიმე. მადლობთ. მადლობთ, ასეთი კომპლიმენტები ცოტა არ იყოს ბავშვებით მაწითლებს. ვერიკოს აინტერესებს ჩემი დღე როგორიაო დღესო? აბა ვნახოთ. ჩემი დღე როგორი იქნება დღესო? ვერიკოსთვის, აბა როგორი პასუხი ექნება რაიდერს? ვერიკოსთვის.
როგორი დღე იქნება ვერიკოსთვის. ვაუ, ნახეთ ვერიკო. შეიძლება თქვენ გყავთ პარტნიორი უკვე, ან შეიძლება არ გყავთ, მაგრამ მოსალოდნელია რაღაც აი ესეთი გაცნობა. ნახეთ? აი ესეთი გაცნობა ძალიან ისეთი კარგი, რომ ორივეს მოგეწონებათ ძალიან ერთმანეთი. მაგრამ აქ არის ერთი მაგრამ. რამდენად ხანგრძლივი იქნება აი ეს სპონტანური, აი ეს სწრაფი მოწონება, ურთიერთმოწონება, ეს უკვე პერსონალური კაშლის საკითხია. ვერიკოს აინტერესებს, როგორი დღე იქნება ვერიკოსთვის დღევანდელი დღე. აბა ნახოთ. როგორი დღე იქნება დღევანდელი დღე ვერიკოსთვის? დღევანდელი დღე ვერიკოსთვის. ვერიკო, შეხედეთ, ნახეთ, როგორი სიტუაცია. სიტუაცია, რომელიც ითხოვს, რომ გაერიდოთ. შეიძლება შეიქმნეს რაღაცა ისეთი სიტუაცია, რომელიც მოითხოვს თქვენგან, რომ ძალიან ფრთხილად მოიქცეთ და ფრთხილად გადაატაროთ აი ეს. აბა ვნახოთ. და უფრო დაუთმეთ მთელი დღე თქვენს თავზე მუშაობას. რაღაც აი ასე ჯობია უფრო, რომ არ აყვეთ ავანტიურისტ ადამიანებს, რომლებიც რაღაცა გამომწვევად შეიძლება რაღაცა გითხრან, თქვენს ჩათრევას ცდილობენ რაღაცა კონფლიქტში, ამიტომ ჯობს, რომ თქვენი საქმით დაკავდეთ. შემდეგ. აჰა, ლილეს აინტერესებს ის, რაც ჩაიფიქრა დღეს, როგორ გამოვა. აბა ვნახოთ. აბა უყურეთ რაიდერს, აბა შემხედეთ, როგორი ინფორმაცია იქნება ლილესთვის. რაიდერს როგორი ინფორმაცია იქნება ლილესთვის? რაიდერიდან ვნახოთ. აბა ის, რაც ჩავიფიქრეო, ლილემ წერს. ლილე, ის, რაც ჩაიფიქრე, ეს არის ოცნება. ოცნების დონეზე ამოვიდა თქვენი ჩანაფიქრი. აი ეხლა ესე დაინახა. შეიძლება ერთვეში რეალისტეს ის თქვენი ჩანაფიქრი, მაგრამ ეხლა დღევანდელი დღის გადასახედიდან, ხო, ჩანს ესე თქვენი ფიქრები და ოცნება, სხვა არაფერი. ნათია პირველი, როგორ? ნათია ლიევიო თუ რა წერი? აა, ხო, შეიძლება ესე გვარია, არა. ნუ ნათიას აინტერესებს, მადლობ ნათია, რომ მოიწონეთ. როგორი იქნება დღევანდელი დღე ნათიასთვის? ვნახოთ აბა დღევანდელი დღე როგორი იქნება ნათიასთვის. ნათიასთვის როგორი იქნება დღევანდელი დღე? ვნახოთ აბა. ნათია, არ შეგაშინოთ ამან. რაღაცა მთავრდება, ჩემო კარგო, რაღაცა არის გასასვლელი თქვენი ცხოვრებიდან. თქვენი ცხოვრებიდან, ეს შეიძლება ჯანმრთელობასთან დაკავშირებითაც იყოს. თქვენი გამოჯანმრთელება, ნუ ერთი სიტყვით, აი ეს არის არკანი დასრულების, რაღაცის დასრულების. რაღაცა მთავრდება, არ მინდა ეხლა ცუდი ვიფიქრო და ცუდზე ვიფიქრო ოჯახის წევრზე, მაგალითად, არ მინდა, რომ ასეთ ინფორმაცია მოგცეთ ამ კვირის პირველ დღეს. მაგრამ რაღაცის დასრულებას გაიგებთ. რაღაცის და მოკლედ რაღაცა მიდის წარსულში. აი ესეთი ინფორმაცია. ლიზა, დავალაიქეო, მადლობთ. ვახსოვარ დღესო? აბა ვნახოთ. ვნახოთ ჩაფიქრებულ პიროვნებას დღეს. რამდენად ახსოვხართ თქვენ? აბა ვნახოთ ლიზას. აბა ლიზა, ჩაფიქრებული პიროვნება თუ ფიქრობს ლიზაზე, როგორ ფიქრობს? აბა ჩაფიქრებული პიროვნება ამჯერად დგას ზურგით და გაკვირდებათ თქვენ. ეს არ არის თქვენგან წასული, ეს პიროვნება შეიძლება ცოტა დაპაუზებულია, უბრალოდ აი ესია და გაკვირდებათ. შეიძლება მისი ხასიათიც აღწეროთ აი ამის მიხედვით, რომ რაღაც ამპარტავანი პატივმოყვარე, რომელიც ნაწყენია თქვენზე. მოკლედ აი ბევრი მნიშვნელობით შეიძლება რაღაცა აი ეს არგანი წავიკითხოთ. ყოველ შემთხვევაში ეხლა უფრო თქვენ გაკვირდებათ. ერთი წამით სად გადავედი?
გამელოდება ჩემს აყვარელ ადამიანთან დღეს რას მოიმოქმედებს ჩემს მიმართო ნაირას უპასუხე ნეტა ნათი ესა ნაირას აინტერესებს რას მოიმოქმედებს ჩემს მიმართო დღევანდელ დღეს აბა ვნახოთ დღევანდელ დღეს რას მოიმოქმედებს ნაირას აინტერესებს პასუხი რაიდერისგან აბა ვნახოთ რას მოიმოქმედებს დღევანდელ დღეს დღევანდელ დღეს მაინც და მაინც არ ჩანს რომ რამე მოქმედებაში იყოს პირიქით ნაბიჯის გადადგმას არაპირებს მაგრამ ყოველ შემთხვევაში ფიქრები და აზრები და სურვილი აქ ჩანს პიროვნება რომელიც არის დაფიქრებული რომელიც რაღაცა გეგმებს ახავს რაღაცა მიზნებს ახავს მაგრამ რამდენად არის ეს თქვენს მიმართ ხომ არის ყურება შემთხვევით სხვა მხარეს თქვენ როგორ გონიათ თქვენ როგორ ფიქრობთ აი აქ ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ადამიანი რომელიც იყურება შორ გზაზე და აქვს დასახული მიზნები მოკლედ აქ ისეთი ინფორმაცია მოვიდა რომელიც საჭიროებს პერსონალურ გაშლას ნაირა ნათია გიორგაძე მოგესალმები შემოგევლე ნათია როგორი დღე მექნება რა სიახლე მელის აბა ვნახოთ რა მოიჩქარეს დღევანდელ დღეს ნათიასთვის არ ხსევართ 15 ადამიანი ნათიასთვის აბა ვნახოთ რა მოიჩქარეს ნათიასთვის დღევანდელ დღეს რა მოიჩქარეს დღევანდელ დღეს ნათიასთვის ნათია დღევანდელი დღე მე არ ვიცი თქვენ რას ელოდებოდით დღევანდელ დღეს მაგრამ აქ გამოჩნდა ცოტა სიცივე ცოტა სუსხი ცოტა სიტუაცია რაღაც ისეთი რომელიც მაინც და მაინც არ გესიამოვნებათ შეიძლება ეს პიროვნებიდან მოდიოდეს აი სიცივე და ეს სუსხი რაღაცა ისეთი თავისებური პიროვნება ჩანს ძნელად დასამორჩილებელი შეიძლება სიტუაციაც იყოს ეს ამიტომ გეუნებით საჭიროა პერსონალურად ტაროს გაშლა რომელშიც გამოჩნდება ეს სიტუაცია თუ პიროვნება როგორი კვირა გვექნება მე და ბესოს აინტერესებს თამთას კვირა მე ერთ დღეზე ვსაუბრობ თამთა მოდით ერთი დღის ინფორმაციას გეტყვით დღეს თქვენ და ბესო აბა ვნახოთ დღევანდელი დღის გადასახედიდან როგორ ხედავთ ну у комментарот давтовებ ხო კარგით თქვენც მიხვდებით ალბათ რა ხატია და ამიტომ მოდით ეცადეთ რომ რამენაირად გააპოზიტიუროთ ეს ინფორმაცია ხო ქალზე ბევრი რამეა დამოკიდებული სითბო პოზიტივი სიყვარული გამოიჩინეთ ამ პიროვნების მიმართ გაგზავნეთ მის გულიდან გულის ენერგეტიკული არხიდან გაგზავნეთ მის მიმართ სიყვარული სითბო პოზიტივი და ყურადღება ვერიკო. ვერიკო, მადლობას მეუბნება, დიდი მადლობა თქვენ. ნინო, დამავიწყდა ქართულად მოწერა, მე თქვენი ერთგული მაყურებელი ვარ და მაწყენი ნეთო. რატომ ბარემ? ნინო, ბარემ მოგეწერათ ეს ქართულად, აი ახლა ეს მაწყენინეთ რა ახლა? კი, გავიგე რომ გაწყენინეთ. არ გიპასუხეთ, მაგრამ თურმე შეგძლებიათ ქართულად დაწერა, ნინო, შემოგევლე. შეგძლებია და ბარემ თქვენი შეკითხვაც მოგეწერათ. გიპასუხებდით აქვე. მოდით, მე თქვენ მაინც გიპასუხებთ, იმიტომ რომ ეცადეთ, იწვალეთ, ქართულად მომწერეთ და მოდით ნახოთ დღევანდელი დღე როგორი იქნება ნინოსთვის, როგორი იქნება დღევანდელი დღე ნინოსთვის, აბა. ერთიგი მე გამეხარდა რომ თქვენ ქართულად მომწერეთ და ეცადეთ ქართულად მოწერა, ძალიან კარგი, ძალიან კარგი ნინო, სხვა დროს უკვე ქართულად მიეჩვევით წერას. როგორი დღე იქნება თქვენთვის? აბა ნახოთ. როგორი დღე იქნება თქვენთვის? ნახეთ როგორი მადლიანი დღე იქნება თქვენთვის. მადლი გადმოდის. აი პირდაპირ ანგელოზი სამყაროს თანადგომა გაქვთ თქვენ, ჩემო კარგო. რატო ჩანს ასეთი ემოციები? მღელვარე ემოციები. თქვენ ამ ემოციებში ხართ მთლიანად. მთლიანად ხართ. აი ნახეთ. თუმცა ძალიან ისეთი კარგი ლოგიკური აზროვნება გაქვთ, მაგრამ ემოციები ჭარბობს თქვენში. თქვენს ბუნებაში. არაფერი არ გაქვთ სანერვიულო, ძალიან ისე სტაბილურად იმოქმედეთ, ძალიან გონივრული ადამიანი ხართ და წარმატებაც ჩანს და მიზნების მიღწევაც აი ამ არკანიდან. მადლობთ, რომ მაინც მომწერეთ და არ გამებრაზით ბოლომდე.
А, ჩემი შვილის გიორგის დღე თუ შეიძლება რა იქნება? ვერიკოა? არა. ა, ვერიკო. ვერიკოს აინტერესებს ჩემი შვილის გიორგის დღე თუ შეიძლება. აჰა. ნახოთ, აბა კი ბატონო. ვერიკო, აბა. გიორგისთვის როგორი დღე იქნება? დღევანდელი დღე. კონი ამოვატრიალი არგანი. სადღაც. აბა, გიორგისთვის როგორი დღე იქნება? დღევანდელი დღე. 30 წუთი გავიდა უკვე, დავუმატებ კიდევ 10 წუთს, ვინაიდან არხზე აი ახლა დავინახე რომ შემოგვემატნენ. ძალიან ცოტა ვიყავით. ვერიკოს აინტერესებს გიორგისთვის როგორი დღე იქნება? დღევანდელი დღე. ვერიკო მიყურეთ აბა. დღევანდელი დღე როგორი იქნება გიორგისთვის? დღევანდელი დღე. თქვენი ლოცვა თქვენი ილოცეთ თქვენი შვილისთვის, დედის ლოცვა ძალიან ბევრს ნიშნავს. ინტუიციურად, ქვეცნობიერად, რატომ გინდათ თქვენ გიორგიზე რაღაც, რატომ ცდილობთ ასე, რომ გიორგი იყოს აი ესე ძალიან გამორჩეულად დღევანდელი, რატომ გაამახვილეთ ყურადღება? ეტყობა, არის რაღაცა პრობლემა, ხო? თქვენი ლოცვა გააძლიერეთ შვილის მიმართ. საერთოდ, დედებო, თქვენს გასაგონად ვამბობ, დაიმახსოვრეთ რა. და გაითავისეთ, რომ შვილისთვის დედის ლოცვა არის ძალიან ძლიერი იარაღი, ძალიან ძლიერი. ილოცეთ თქვენი შვილებისთვის, თქვენი შვილების წარმატებისთვის, მათი ჯანმრთელობისთვის. ნუ მიატოვებთ თქვენს შვილებს. მე მიტოვებას რას ვამბობ? ფიზიკურ დონეზე კი არა, სულიერ დონეზე, მენტალურ დონეზე. ილოცეთ თქვენი შვილები, თქვენი შვილების გულისთვის. იმიტომ რომ დედის ლოცვა არის ძალიან ძლიერი. აბა ვნახოთ შემდეგ რა ხდება. თამუნა მეკითხება თამუნა ბეკვაძე, დღეს გიორგის თუ როგორ ახსოვარ დღეს გიორგის თუ მისთვის სულერთი ვარო? აბა ვნახოთ გიორგის ფიქრები, გიორგის დამოკიდებულება თამუნას მიმართ. გიორგის ფიქრები, გიორგის დამოკიდებულება თამუნას მიმართ. აბა ვნახოთ. გიორგის დამოკიდებულება, ისაა გიორგის დამოკიდებულება, ხო, თამუნას მიმართ. გიორგის დამოკიდებულება თამუნას მიმართ. თამუნა, ახლა კარგი იქნებოდა ძალიან პერსონალურ გაშლა. საერთოდ ეს მამაკაცი მე მომწონს როგორც მამაკაცი, იმიტომ რომ ეს არის ძალიან პრინციპული, ძალიან პატივმოყვარე, ძალიან კანონიერი, ძალიან თან დაუნდობელი, იცით? თუ ის გააბრაზეთ, ო, ისეთი განაწყენება იცის, მაგრამ რაც შეეხება მის სერიოზულობას გრძნობებში და ქალთან ურთიერთობაში, არის ძალიან სერიოზული, ამ ადამიანმა არ იცის მოტყუება და გადაგდება. რაც შეეხება ახლა მის დამოკიდებულებას, მის გრძნობებს თქვენს მიმართ, აბა ვნახოთ მისი გრძნობები დღეს თქვენს მიმართ. მისი გრძნობები რატომ არის ესე განაწყენებული? რაღაცა ძალიან გაბრაზებულია, ძალიან განაწყენებულია, ძალიან გულმოკლულია. ხო, აი ესე არის დღეს, ესე ჩანს. როგორ გავუმკლავდე სირთულეებს? როგორ გავუმკლავდეთ? აბა ვნახოთ. იქნებ გამოგადგეთ დღეს აი ეს ერთი არკანი, თუმცა ეს აქ არ წერია, რომ ერთი დღის ინფორმაცია გნებავთ თქვენ. ერთი არკანით რჩება, როგორ გავუმკლავდე სირთულეებს. ვნახოთ აბა, როგორ გავუმკლავდე. რა რჩევა ექნება რაიდერს თქვენთვის? შეკითხვა ვისგან მოდის? ლაკო. ლაკო, აბა ვნახოთ, როგორ გავუმკლავდე სირთულეებს. როგორ გავუმკლავდე სირთულეებს? აი აქ პირდაპირ არის მინიშნებული სირთულეები. თქვენი ძალისხმევა არის საჭირო. ძალისხმევით. კი, ფარხმალი არ დაყაროთ ჩემო კარგო. თქვენი ენერგეტიკა, თქვენი ძალისხმევა როიტყვიან, აი მოუხმეთ ენერგიებს, ძალას, ნებისყოფას. და მხოლოდ ამ შემთხვევაში შეძლებთ სირთულეების დაძლევას. არკანიც ესეთი ამოვიდა თქვენთვის. გამარჯობათ. ზოგადად ჩემი პირადი მომავალი ერთი თვის, არა, ერთი თვის როგორ ეს ერთი ერთ დღეზე ვსაუბრობ ჩემო კარგო. ერთი თვის პროგნოზი რომ მოგაწოდოთ, ეს უკვე პერსონალური გაშლის თემაა. მე რე სხვებს რაღა უთხრა, მე რე სხვებსაც მოუნდება და
ასე მე დაროს არ მოეწონება. მოყვარ ვარგიას, აბა ნახოთ, ნაირას აინტერესებს. ნაირას აინტერესებს უყვარ ვარგიას თუ არა. ის კი არა და აი ესე რომ გავცემ ინფორმაციას ხო? აი ესეც კი მიუღებელია ტაროსთვის. ამიტომ გთხოვთ ხოლმე თქვენ რომ აუცილებლად დასვათ მოწონების ხილაგზე დალაიქება. ეს ერთგვარი ენერგეტიკული გაცვლა გამოცვლა იქნება. თუ შემკითხველთან არ მოხდა ენერგიების გაცვლა, ანუ რას ნიშნავს ახლა ეს? ტაროდან თქვენ ღებულობთ ინფორმაციას, ხო? თქვენ ამ ინფორმაციით ხართ უკვე გაფრთხილებული. შეიარაღებული, ზოგჯერ ეს ინფორმაცია არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი. გესმით? თქვენ ღებულობთ ზოგჯერ და ხშირ შემთხვევაში ტაროსგან ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას. მაგრამ თქვენ თუ ამისთვის არ გადაიხდით ან ფინანსურად, ან რამენაირად, პირდაპირ ჩართვაში სხვა საშუალება თქვენ არ გაქვთ. ამიტომ მე გთხოვთ ხოლმე რომ დაალაიქოთ, მოიწონოთ, გესმით? აი ასეთნაირად მოხდება თქვენი ყურადღების გამოხატვა, რაც დაფასებულია ტაროს მიმართ, გესმით? თქვენი დაფასება ჩანს. და აი ასეთ შემთხვევაში, ხო, აუცილებელია მოწონება, რომ მეც კმაყოფილი ვიყო, მეც კმაყოფილი და არ ჩამეთვალოს აი ასე ფუჭად ქარზე გატანება ტაროს აი ამ ინფორმაციების. მიხვდით ალბათ რასაც ვამბობ. ტარო ითხოვს თქვენგან, შემკითხველისგან ყურადღებას, მორჩა. აი ეს არის ყურადღება და მეტი არაფერი. პირდაპირ ჩართვაში მხოლოდ დალაიქების საშუალება. რაც შეეხება ერთი თვის პროგნოზს, რა თქმა უნდა, ვერ მოგცემთ. სხვა ქალს ეკონტაქტება სოსო. ესეც ცდება ერთი თვის პროგნოზს. მარი, დაგვრჩა 3 წუთი, დილამშვიდობის ვიდეო მოვიწონე, მაინტერესებს ჩაფიქრებულ ადამიანთან ურთიერთობა. საბოლოოდ დასრულდა. ნახოთ აბა. ნახოთ, მარის აინტერესებს ჩაფიქრებული პიროვნება, ჩაფიქრებული პიროვნებისა და მარის ურთიერთობა. დღევანდელ დღეს ეს არის, არ არის, მე მგონი, ეს დასასრული არ არის. ეს არის რაღაც გადასახედი ურთიერთობა. აბა ნახოთ მეორე არკანი. აა, თუმცა აი აქ ჩანს, ნახეთ, უკვე რომ მიდის ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან და უკვე საუბარია წარსულზე. რატომ თქვენ შეგეძლოთ შეგენარჩუნებინათ ეს ურთიერთობა? შეგეძლოთ? ნუ რამდენად წასულია კიდევ ეს პერსონალური გაშლის თემა. დაგვრჩა 2 წუთი. ნუ ბარემ შევასრულებ 45 წუთს. რამელოდება ანკვირაში? კვირა არ ვიცი, ერთ დღეზე ვსაუბრობთ. ლათინური ასოებით არ ვკითხულობ ტექსტებს. ნონა, გამარჯობა, მაინტერესებს გამოცდა ჩავაბარებ. რავისას ეს სისულელია, ამიტომ უფრო სერიოზული შეკითხვა მაინტერესებს, როგორი დღე მექნება? ირმას აინტერესებს, როგორი დღე ექნება ირმას? ირმას აინტერესებს, როგორი დღე ექნება? დღევანდელი დღე, აბა ირმა მიყურეთ და როგორი დღე ექნება? დღევანდელი დღე, გაფრთხილეთ თქვენ, რაღაცა სიტუაცია შეიქმნება, რომ გაატაროთ ეს სიტუაცია ძალიან ფრთხილად გაატაროთ. რაღაცა ნაბიჯები არ გადადგათ, სულელური ნაბიჯები არ გადადგათ. დღევანდელი დღე რამენაირად გადალახეთ მშვიდობიანად. სახლში იყავით სულაც, ნუ გახვალთ გარეთ. თუ სამსახურში დადიხართ, სამსახურში იყავით ფრთხილად. რაღაცა სიტუაცია შეიქმნება თქვენს ირგვლივ, რომ შეიძლება საშიშროება იყოს ისეთი, რომ სულელური ნაბიჯი გადადგათ, წინდაუხედავი ნაბიჯი გადადგათ. მადლობა თქვენს, ვერიკო. ჩემი შვილი მოვა ჩემთანო წელს. ჩემო კარგო, ერთი დღის პროგნოზია. ერთი დღის ინფორმაციას ვიძლევი და შეკითხები ერთი დღე. ხათო, გამარჯობა, მოვიწონე ვიდეო, რა იქნება ჩაფიქრებულ ადამიანთან. ხათო, საინტერესებს, დღევანდელი დღე, რა იქნება ჩაფიქრებულ ადამიანთან? აბა ვნახოთ. დღევანდელი დღე ხათოსთვის. დღევანდელი დღე ხათოსთვის. ჩაფიქრებული პიროვნება. ჩაფიქრებული პიროვნების რაღაცა განახლებას ითხოვს ეს ურთიერთობა. პერსპექტივა,
უფრო პასუხი უარყოფითი. Და დაგვრჩა, ნუ დავამატებ 5 წუთს, გავაკეთე. დავამატებ 5 წუთს თქვენთვის. მაინც ახლა ორშაბათი დღეა, კვირის პირველი დღე, ბევრს აინტერესებს რა იქნება, როგორ იქნება. ნანა, რას ფიქრობს, ერთი წამი წყალს მაინც მოუსვავ? რას ფიქრობს ჩემზე, ჩემს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, დღევანდელი დღის გადასახედიდან? ნახოთ, ნანა, რას ფიქრობს ჩემზე ჩაფიქრებული პიროვნება? რას ფიქრობს? თქვენ გსწავლობთ ეს ადამიანი, გაგვერდებათ და ეს ურთიერთობა არის შესწავლის პროცესში. რაღაცა პროცესს გადიხართ. პიროვნება, რომელიც ამ ურთიერთობაში ძალიან ისე ლიდერად გრძნობს თავს, თითქოს წამყვანი იყოს ამ ურთიერთობის, თავის თავზე დიდი წარმოდგენა აქვს და ასე და ასე შემდეგ. ნათიას აინტერესებს, ჩემ შვილს ვენატრებიო. შვილის მონატრება, შვილის გრძნობები, ის მიმართება ვნახოთ. შვილის მონატრება, შვილის გრძნობები, დედის ნათიას მიმართ. ნახოთ, აბა, რას განიცდის შვილი. შვილი, რა თქმა უნდა, გრძნობებით არის სავსე ნათია. და რატომ არ ნახულობთ თქვენ შვილს? რა გაშორებს თქვენ შვილთან? განა შეიძლება შვილს დედა არ ენატრებოდეს? რატომ არ მითხარიო, მე ვუყვარვარ თუ არა გიას, მე უკვე დავალაიქეო. ნაირა, იცით, საყვედურები არ მომწონს. ვინაიდან თქვენ დაალაიქეთ და მე ჯერ ერთი გამომრჩა თქვენი შეკითხვა და ესეთი საყვედურები არ გვინდა, კარგით? არ გვინდა. ეს რაღაცა თქვენი განწყობა ჩანს უკვე. თქვენი ბუნება, თქვენი ხასიათი, რაც მე არ მომწონს. ჩემთვის მიუღებელია. მე ხო შემიძლია ამაზედაც არ გიპასუხოთ, მაგრამ მაინც გიპასუხებთ და სხვა დროს ასეთი ტონი არ გინდათ. რატომ არ მითხარი, მე ვუყვარვარ თუ არა გიას? ნაირა, გეტყვით. გიას გრძნობები თქვენს მიმართ ნახოთ. გიას გრძნობები თქვენს მიმართ, აი ამ არკანის მიხედვით ჩანს, რომ ეს ურთიერთობა უკვე რაღაც, მე მგონი თქვენ ხვდებით, ფრიად არასასურველი არკანია. ნახოთ, აბა, მეორე არკანიც, ნახოთ, მეორე არკანიც გიას მხრიდან დაპაუზებულია და გაჩერებულია ეს ურთიერთობა. გამარჯობა, მოვიწონე, რას ფიქრობს ჩაფიქრებული ადამიანი დღეს ჩემზე? ო, თამოს აინტერესებს, რას ფიქრობს ჩაფიქრებული ადამიანი დღეს თამოზე? ნახოთ, აბა, თამო, ეს ადამიანი ფიქრობს თქვენზე, მაგრამ ფიქრობს, მაგრამ თავს იკავებს რაღაცა დისტანციურად. აბა, ნახოთ მეორე არკანი რა სიტყვის. ამ ურთიერთობას სერიოზულად არ აღიქვამს, უფრო გართობა მისთვის. სახელი მეჰმედი, მეჰმედი მწერს, მოვიწონე, რა მელოდება ჩაფიქრებულ ადამიანთან ამ ორთვეში? ორთვეზე არ ვსაუბრობ, ჩემო კარგო, ჩვენ ვსაუბრობთ ერთ დღეზე. ნონას აინტერესებს დილა მშვიდობის რა მოხდება ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? მადლობა. დღეს, დღევანდელ დღეს, აბა, ვნახოთ ნონასთვის პასუხი. დღევანდელ დღეს რა მოხდება? ნონასთვის პასუხი ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დღევანდელ დღეს. ჩაფიქრებულ პიროვნებასთან დღევანდელ დღეს. ამ პიროვნებას არ უნდა ნაბიჯის გადმოდგმა, თუმცა იყო მისი სურვილი, არის მისი სურვილი, მაგრამ ნაბიჯებს არ დგამს. ეს არის მძიმე ნიშანი, მძიმე. გაკვირდებათ. ესმით? გაკვირდებათ, მიწის ნიშანია. კარგით, შემოკარგება, უკვე შესრულდა 45 წუთი. 45 წუთი ვიყავით ერთად. დიდი მადლობა თქვენ.
შეიძლება ითქვას, ეს იყო თანამშრომლობა ტაროსთან მიმართებაში. ტარო განსახურებოდა ჩვენ, გამოვხატეთ მის მიმართ მადლიერება, რამდენადაც რა ვიცი, ჩათვალეთ საჭიროთ, რომ მადლიერება გამოგეხატათ. შეგახსენებთ აქვე პერსონალურად გაშლის მსურველებს ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში. შეგიძლიათ მომწეროთ, დამიმესიჯოთ და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გაიშლება ტაროს კარტი წინასწარ მომზადებულ შეკითხვების საფუძველზე. ასეთი მომსახურება არის ბასიანი. უფრო მეტ ინფორმაციისთვის მომწერეთ ან დამირეკეთ. მადლობა ყველას, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. გამოიწერეთ ტაროს კარტი, რომ არ გაქვთ აი ასეთი პირდაპირ ჩართვები, ტაროს საჯარო გაშლები. თქვენ ამ ინფორმაციებით იქნებით შეიარაღებული და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული. მშვიდობიან დღეს გისურვებთ, წარმატებულ დღეს გისურვებთ, ჯანმრთელობის დღეს გისურვებთ და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე ჩემო კარგებო.